საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა ასიათასი ქართველი მოწამის ხსენების დღეს აღნიშნავს. მეტეხის ხიძე პარაკლისი აღევლინა, რომელიც დასრულების შემდეგაც მეუფე თეოდორე მიქადაგა. დღესვე მოწამეთა პატივსაცემად მტკვარში ყვავილები ჩაყარეს. წმინდა ასიათასი ქართველი მოწამე ჯალალედინის ბრძანებით ხვარაზმელების მიერ სარწმუნოებისთვის მე-13 საუკუნეში აღესრულა. მეტეხის ხიძე მოწამეებს უფლისა და ღვთისმშობლის ხატების შეურაცხყოფა უბრძანეს, ხვარაზმელებმა მათ თავები მოკვეთეს და მტკვარში ჩაყარეს. მოწამეები თვითონ ეწამნენ და ჩვენ სიხარული მოგვც. რა თქმა უნდა, წამების შემდეგ, როცა ისინი ზეციურ სასუფეველში, ზეციურ საქართველოს, ზეციურ სამოთხეში წავზამდნენ, მათ მიიღეს შვება, სიხარული, ნეტარება და ეს არის მარადიული. ჩვენი დიდებული უწმინდესის ლოცვა-კურთხევით ჩატარდა ეს პარაკლისი, ესე დიდი მადლით. ულოცავთ ჩვენ დიდებულ უწმინდესს, რომლის მსგავსი ქრისტიანი არ მეგულება მეორე მსოფლიოში. ეს ყველაზე დიდი ადამიანია, ყველაზე დიდი მეუფია. ჩემთვის პირადად დღეს ძალიან მადლმოსილი და ბედნიერი დღეა, ასიათასი მოწამის ხსენების დღე. ამ დღესასწაულს ულოცავ სრულიად ქართველობას, ყველა მართლმადიდებელს მათი მადლი და მფარველობა გვეწეოდეს და არ მოკლებოდეს.